აკო, აი ახლა ერთ მივადერკით, მაგ იმას ამასაც განახი. აი ნახე, გახსოვს ეს თურქეთის თამაში? თურქეთთან თამაში. მე 20 წუთამდე ახსოვს. მე 20 წუთამდე ახსოვს. აა, აკაური. აკაო, აი ნახე, აბა. აბა. ო, აი, ო, აი ეს მომენტია, კი, რო როგორ არ მახსოვს. აი. ო, ეს უკვე აი ეს ეგ მეორე კლინიკურია? ეს მესამეა უკვე. ეს მესამეა. მეორე ისრაელში. მეორე ისრაელში იყო, კი. ახსოვს აქ რა მოხდა? მახსოვს მარტო იცი ამ მომენტი, რომ დავიძახე ჩემი ამეთქი ბურთი და აი ბურთს რომ მოვკიდე ხელი, აი მახსოვს და ვсё, მე აღარაფერი აღარ მახსოვს. მე რა, აი და არა ბოდიში, ბოდიში, იცი რა მახსოვს? რომ დავეცი. ერთი მახსოვს კალაძემ გაიელო და ვсё, მე აღარაფერი აღარ მახსოვს. ხელს იქნებ და კალაძე ეკითხა ეგ და აი ეგ ბახსოს ბუდონა. ალბათ ხო, აი მაგას ვიროდა ხო. ბუჩქარა, ჩქარა ვეტყობა სისხლი რო აი ეს რო დაინახა. ეს სისხლი რო წამოვიდა ცხვირიდან, ამ ყურებიდან, პირიდან, იმიდან. ყველაფერი დალეწილი მქონდა ვაფშე ეს 18 ნაწილად მქონდა ეს აი ეს ადგილი ეს ყვიმრალ ყვიმალის ძვალი. ეს გატეხილი. აქ ამისულას ფეხი მოხვდა. აქ ბაშ-თურქის თავი მოხვდა. ну ძალიან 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 დავილეწერა ერთ სიტყვით ჯერ მე გამიხდა გული ცუდად მეორე დღეს სარბიელი გესტუმრეთ გახსოვს ეს კაცი რომ მოვიდე სავატყუფოშიო შემოვიდე შენ იყავი და დევაზიაცებსო შენ იყავი ხო რომ ვერ მიცანი ხო ვერ მიცანი ალბათ შეკრული იყო ადამიანი არა თავი მგონა აი აქეთ რა აქეთ არ ვიყავი და აქედან იყო ყარები და შენც და მე რუსთავი ორი მოვიდა კამერით შემოვიდნენ და მეუღლე შენთან და მეუღლე გვიპასუხა რომ ეს არის ხო ხო, ვიცი მახსოვს, მახსოვს. როგორია სიტუაცია? დღეღამე იყავი ეს გათიშვილე? ერთი დღეღამე არ ვიყავი არა. არა, არა, მოელაპარაკავ. საოპერაციოდან რომ გამომიყვანეს, მალე მოვედი აზზე რა. ხო. კი არა და ბოდიში, საოპერაციოში გავახილე თვალი და ცოცხალიაო ვიღაცამ დაიძახა, აი უკვე მერე უკვე მახსოვს უკვე დედა ჩემი სახე, მეუღლის სახე. და ყველა რა ვინც იყო ხა იქ ჩემი ძმის ხონებული ყველა უკვე ნელ-ნელა აღვიდგინე მე რა მოხდა რა და ეს მაიკა ხა სახში მაქვს ესეთივე დახეული დაჭრილია ესეთი ეს გამიჭრეს ეს მაიკა თავზე როგორი გამხადეს დიდი მქონდა უკვე თავი და არ გაიყავე ამ სათამაშო მაიკა სათამაშო ეს მაიკა ეს მაისური სახში მიდევს ესეთივე სისხლიანი აი ესე გაჭრილია შუაზე და ისევ სისხლიანია ეგრევე მიგდევს რელიქვიად როგორც არის აი ხედავ როგორც არის მარტო ეგ მაიკა მაგ და კეპკეს მაიკა მაგ სახში კიდე. კეპკე მაჩუკა აქ თავში. აი ეს იყო ბოლო თამაში ნაკრებში შე. ხო. კი. შო რა აქ თითქმის მოვჭი კიდეც ფეხბურთის თამაში. ხო, მაშინ უკვე მაგის მეორე უკვე. ნუ ზუგდიდი ეს ზუგდიდი თამაში ეს ეს ცხა შეროზიას მთხოვა და უბრალოდ